Arvid Kas Beuriam Bobs, Samzi Mars, Bersun Chairs, Slat Saubari, Albat David Scott Trent Summit, Comet and Rashad, Ira Alexa. Kivilian Damsi Metrealis, Mindamu Samzi Mero, Lexo Lashkara, was dead as almost at Zeta Dekish William Oakless, Professorly Sakmiano Bisatvis. Minda new something from his colleagues. Well, as we said, Adamian is guarded swale, but Kiviliania, Vincitis, Presis, Nishneloba, the professionalis, Ras Nishnas, Namduli professionali, Moras Hormuz, that Lobitor Saukun and Ahelisti, America's. Declaratavis uplebis deklaracijis damkutnebelma vinc shedmen datera Thomas Jeffersonis sitqebia tume archevani unda gavaketo tavroba presis gareshe mashin televizia ariqo tavroba presis gareshe tu presa tavrobis gareshe miavirche ukanasknas miavirche presas am presis mishnoloba amtom khelisupleba romelis tavisi kmedebit anu umakmedobit klaus chven aqjirdeba gharibashvili unda gadadges mi ar ცნობდი ლექსო ლაშქარავას, მაგრამ როდესაც ამ საოცრად სიმპათიურ ნამდვილ პროფესიონალის ბოლო ინტერვიუ ნახე, მოვისმინე, როდესაც დავინახე აფრიალებული ქართული დროშის ფონზე მისი აი საოცრად სხივიანი სახე, მაშინ აი ამ ტკივილთან ერთად ისეთი განცდა გამიჩნდა რაც რეალური განცდა რომ ამ ადამიანმა თავისი სიკვდილით აი ეს სიძულვილი სავსებო დაამარცხა რომ ღარიბაშვილის სიძულვილი სავსე ლაშქარი აი გვარიც ისეთი აქ ლექსო ლაშქარა რომ დაამარცხა მე ეს დღეები 5 ივლისიდან მოყოლებული ძალიან ძიმე და ესეთი ცრემლების შეკავება შეუძლებელია როდესაც უყურებ ამ გამეხებულ ბრბოს როგორ დაძდევს უმოწალო და სასიკვდილო იმეტებს ჟურნალისტებს იმეტებს ყველას ვინც არ თვალში არ მოუვა ვინც არ მოსწონს და მაშინ, ну, ცრემლების შეკავება ბუნებრივია, მარტო უყურებდი ამ სისასტიკეს და ძნელია ცრემლები შეიკავო, მაგრამ თან ფიქრობდი, რომ ფალავანდიშვილი და ვასაძე, ნეტავი რა, ну, თუ სულ არაფერი არ აწუხებ და მინდა მიუმართო ვასაძეს და ფალავანდიშვილს, ну, თუ თქვენ ვინც მოაწყვეთ ეს რუსული სპეცოპერაცია ჩვენს დედაქალაქში. Ну то თქვენ შო ვინც აი ეს ხალხი აი ესეთი სიძულვილით აავსო. Ну то სულ არაფერი არ გაწუხებთ რომ ეს ბრბო დათარეშობდა თქვენს მშობლიურ ქალაქში. Რა თქმა უნდა ეს ხელისუფლება თქვენ გადაბრუნებულ სიტყვასაც არ გეტყვით და ალბათ რუსეთის ხელისუფლება დაგასაჩუქრებთ და დაგაჯილდოებთ კიდეც, მაგრამ თქვენ მშობლიურ ქალაქში როგორ მოგესულებათ როდესაც ესეთი სიძულვილი დათესეთ. Მე არ ვიცი, მე მინდა ჩემს ახლობლებს და ნაცნობებსაც ვინც მიყვარს მიმართო, ვინც გულშემატკივრობდა ამ ხელისუფლებას. Ну თუ ირაკლი ღარიბაშვილის, წულუკიანის, ირაკლი კობახიძის სიძულვილით გავსავსე საქართველო მოგწონთ, ნამდვილად არ მოგწონთ. Ну თუ არ გეშინიათ აი ამ სიძულვილის, რომელმაც წალეკა ეს ქვეყანა. Ну თუ არ გცხვენიათ, რომ ევროკავშირის, ევროპის დროშა დაწყვეს თქვენ თვალწინ. Მე დარწმუნებული ვარ, რომ თქვენ ეს არ მოგწონთ. ამიტომ, როდესაც არჩევანი იქნება გასაკეთებელი, ნამდვილად უნდა დაფიქრდეთ, რომ ჩვენ სიძულვილის უფსკრულს თვალებში უკვე ჩავხედეთ. ეს ქვეყანა უნდა გადავარჩინოთ ამ უფსკრულისაგან. დიდი მადლობა მამაზაზა ამ ყოველფერთან ერთად, რაზეც ახალ ქალბატონი ნანა საუბრობდა. ჩვენ ვხედავთ აი დისკრედიტაციის საშინელ კამპანიას. Არც კი ღირს ჩაყოლა რამდენად მართალია თუ არა ის ბრალდებები, ისეთი რაღაცები უძღოდა წინ მისი ცხედარის გატაცება, შემდგომ ხმების გავრცელება მის ნარკომომხმარებლობაზე და ასე შემდეგ. პარალელურად ხედავთ საპატრიარქოს წარმომადგენლების განცხადებებს, აი ბატონმა ჯაკმა იძემ თქვა დღეს, რომ რა ჩვენ პასუხისმგებლობა საერთოდ რა არის სამაში, ისინი ჟურნალისტებს იქით ადანაშაულებენ მათსავე ცემაში და ამბობენ, რომ ღირსები ხართო მეუფე ანტონმა დღეს. ესეც თქვა, აი რას ნიშნავს ეს ყველაფერი, რა გარემოში ვცხოვრობთ ჩვენ? ეს 21 საუკუნეში ცივილიზებულ საზოგადოებაში იმ ხალხში, რომელსაც უზარმაზარი ტოლერანტული წარსული უმაგრებს და ქრისტიანული ისტორია მსგავსი
Ay kuzgal soyumuz, kanunlere bak. Çünkü sarı şemazırda şemazırda böyle yaz. İz, esrarim kohde, erti adam yalnız bulaluba. Şundalıs, tekaze, omelis, tavis. Böyle zemde işte olan muvalliyubas asrı demiş. Böyle sarı sütkiz tavisupleba, informasyastan çıdobiz tavisupleba. İse azıdı vandalori, kanat göre bada muspo başarı saşinele ba, esari bu dide sitra gediya. İse bneli enerji aromeli sayda lagat kenderi dar da kamulir da, çün sazoga döy başina, aseti sakit gamu a sakit gamulir da, esari zaliyet dama pikrebeli, dama pikrebeli ya insanım, eklesiya bir daha bir tuğiri bat çarptılı ya. Ayam bu kadar perşide bu kadar kıyda. Ustaz vera biz vera okur. Damaz çirde ba. Zaniyam nişnolu vani. Bazı kız katse ba. Rakhte ba. Rukur şehirli ba. Kristiyanu ba. Kristen seknesiye de zalobdu ba. Rukur me muvari gotertmaneç. Ezari çarmı odgeneri. Sağida, can sağida nateri gone bismiyen. Meyar vici. Rukur. Tu amaç çilde ba, ugu ez suspa rakatsa aris, ez normalu pargalips, tu çilde ba da biz şetavse ba, stilops, vinme, ez aris şuriga uge buruba da, ratkma unda, ez çem kompetensiya zahe bateba. Ama da, me mi da utkvarom, zogadat mi da utkvarom, ay çen khals utkra, da çözpa, şun dviz, iz kartuli, tavizupali medya, jurnalistik, ara kontrolere ulati. Romelic, sora da martebulat stilov, şezidemiz da baratro, çön vikot su adekvaturat informirebul. Aris, ertardeti imedis momsebe, çön izazogatöv bizatutro, çön tanac gatendeva, da valaperi ez daizleva. Ay amisi, halgopu arşeyleva, çön tuiz, çön imamavlisa tuiz, ez taklaut, iz biliki Romelic cerkidev şenarçunebulia da. Մի անամ գոնի արո ես շեմ թխովի տխտեվոտես, ես արի սորը դիս, ռիսի դատգոնի շեմ տեկ, չվենի սազոգոտեղումա, պակտի ուրատ դակարգավս գոյալապերս, դա դակարգավս իմի մեծ, ռոգոր ծամովեն սամարդնե Երեբատ մետի ես հատմա ունդա, մետի ասետի ունդա իկոս, տանարջելի պրոպագանդա, ես ուսկարամի է։ Երեբատունը, մազլոբամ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  Faktörlerde umurumuzla sabit diktatör eden insan, kuram ayı otuzda tutmadı procentiz. En azından ki aragatsız, çünkü matangarışında kabuciyotta, amkoy kanaşı agarastro sagar, vegar muhafazum stresabağlı sabit tavsiyeler sarıtsa demokratiz punda metoruga gebidan kavida iş res nişne usas sakatos mukalla kebis biz kadesko stresabağlı biz biz logorunda iş tavi amkoy kanaş. Konstitüsyar da ukit kasan konstitüsyam stres arapesatmışas. Բալ ադամիանիս մեզ կանոս հարարկոս միսի ուպլեբերի դացուլին դա իկոս անքոր անաշի, դանցակութրեպիտ ումցիրես ոտես ես ես ետի բանալուրի ճեշմարիտ է բարոն կասահությալից Kovulz amirler dar huvenda, tuhalepsi bir huvenda, sütkat sular çöniyatim duyulis rasat
კუილებით ასებენ ამ ქვეყანას. ჩვენ უნდა უთხრათ, რომ ჩვენ ამას ვერ მივიღებთ, ჩვენ ვერ მივიღებთ იმას, რომ უმცირესობა შეგიძლია დაარბიო და სიკვდილამდე მიიყვანო, როდესაც შეგიძლია, რომ ასე მოებღრო პრესას, ჩვენი საზოგადოება ამას არ მიიღებს. თორე შეიძლება ერთი დღეს გათენდეს და ჩრდილოეთ კორეაში აღმოჩნდეთ, რაც სავსებით შესაძლებელია, თუ არ არის შეუქმნელი პროგრესი და არც გარანტირებული არ არის თავისუფლება. ნამდვილად, მამაზაზა, თქვენ ხართ სამწუხაროდ იშვიათი გამონაკლისი ქართული მართლმადიდებლური ეკლესიის წიაგედან, რომელსაც აქვს ხშირად სხვადასხვა მოვლენაზე სამოქალაქო პოზიციაც სასულიეროც. როგორ ფიქრობთ, რამდენად მნიშვნელოვანია, რომ თვითონ ეკლესიის წიაგიდანაც წამოვიდეს უფრო ხმამაღლა იმ ყველაფრის კრიტიკა, რასაც აკეთებს ხო ეკლესიის ადმინისტრაცია, საპატრიარქო? აი, მაღალი იერარქებზე აღარც ვამბობ, თუნდაც მღვდლებისგან, დეკანოზებისგან და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, ეკლესია უნდა ისმოდეს ქრისტეს ხმა, ხმა სიყვარულის, ხმა ჩაგრულთა დაცვის, იმიტომ რომ ვინ თუ არა ქრისტე, თუ არა მისი მსახურები, უნდა ესარჩუნებოდეს ყველა უმწეოს. როგორ შეიძლება უმწეო არის და უმცირესობა არის უზოლურების, როგორ შეიძლება უმწეომ ძლიერი დაჩაგროს, როგორ შეიძლება სუსტმა ძლიერი დაიმონოს? და ესე იგი სუსტის გამო უნდა დავიზა, ეს ხო ნონსენსია, ეს ხო რაღაცა ლოგიკური პარანოია. როგორ შეიძლება მსგავსი რამე შევუთვისოთ? და სახელმწიფო, ჩვენ რომელ სახელმწიფოს ვაჩვენებთ? ჩვენ რა გვინდა, რაღაცა რელიგიური ისლამური რესპუბლიკის მსგავსი გვინდა? თუ ჩვენ გვინდა ის საზოგადოება, ისრელებმა ლიბერალური დემოკრატია და სამართლებრივი სახელმწიფო, სადაც ყველა მოქალაქის უფლება იქნება დაცული და ის ხელისუფლება უნდა არსებობდეს, რომელიც ამის დაცვის გარანტად მოგვევლინება. და თუ ვინმე არ შეუწვნია, ვინმე უსაჯა, კეთილინებუნდა დატოვონ ეს სივრცე და დაუტოვონ და მიანდონ სხვას, რომელიც შეძლებენ ამის აღსრულებას. როგორ ჩანს, მათ ამაც არც ამისი უნარი აქვს და არც სურვილი და სუსხვანაირად ხედავენ რეალობას. ეს არ შეიძლება. და ჩვენი საუბრის ბოლოს, ქალბატონ ნანა, ალბათ ფართო კონტექსტშიც რომ შევხედოთ, საინტერესო იქნება ხომ? ეს არ არის რაღაც ჩვენი ლოკალური პრობლემა, რუსეთი აკეთებს იმას, რომ სხვადასხვა ქვეყანაში იყენებს სწორედ აი მსგავს თემებს სხვადასხვა ტიპის დაპირისპირებისთვის და ასე შემდეგ. ამ კონტექსტშიც რომ შევაჯამოთ ეს ყველაფერი, რა დგას ამ ყველაფრის უკან უფრო ფართო? მე მგონი ძალიან ცალსახად გამოჩნდა, ყოველთვის რაღაც იგრძნობოდა, რომ რუსული ძალა ძლიერდებოდა, მაგრამ აი ამ დღეებმა ეს განსაკუთრებით გამოკვეთა და უკვე ფარული არაფერი არ არის. რა შეიძლება დაუპირისპირდეს? Ну, ყველა ნაბიჯით ეს ჩანს და როდესაც ხალხი ვინც დაგეშეს იმის ნაცვლად, რომ ასე ვთქვათ, აპროტესტებდნენ ყოველდღიურ გადმოწევას სამაჩაბლოში ხაზის, ამის ნაცვლად ასე ვთქვათ სხვა აქცენტები, მტერი დაყავდა და იბატონე ამ პრინციპით მოქმედებს რუსული და აქცენტების გადატანა, რომ ჩვენ ამდვირი მტერი დაგვავიწყდეს, როგორ შეიძლება ეს დაგვავიწყდეს ისეთი არ არის ფარული მტერი, უცნაურია, მაგრამ არ გვავიწყდებენ თავს, მაგრამ ახერხებენ ამ ფანატიზმით, ახერხებენ ეტყობან ფანატიზმით და სიძულვილით ახერხებენ ამის მიღწევას. Ну, ყოველ შემთხვევაში ან ფინანსური დაინტერესებით, სხვადასხვა ფაქტორებით და ну, სამწუხაროდ ამან ესეთი საჯარო წესი. დიდი მადლობა მამაზაზა, თუ გნებავთ რამის დამატება 31 წამი, არ ვიცი, მოწოდება საზოგადოების მიმართ მაგალითად. მე მინდა მოუწოდო თითოეულ ჩვენს მოქალაქეს და თქვა, რომ ყველამ შეძლებს და გვარად ვეცადოთ, რომ უკეთეთ საქართველოში ვიცხოვროთ. ის რეალობა, რომელიც ასე მძიმედ წარმოგვესახა, შეიცვალოს და ეს უნებები არ მოხდება ჩვენი ძალის ხმების გარეშე, ჩვენი მონდომების გარეშე, ჩვენი ფიქრის გარეშე, ჩვენი ლოცვის გარეშე. და აი ამისთვის, როგორც ნათელ მომავალზე, ასევე მის ბნელ მხარეებზე თითოეული ჩვენთაგანი არის პასუხისმგებელი. ეს ჩვენი ხელწერის და თანხმობის გარეშე არ ხდება, სადღაც ჩვენ არ გავაკეთოთ როცა უნდა გვეთქვა და ასე შემდეგ. მადლობა, მადლობას გიხდით სტუმრობისთვისაც და თქვენი სამოქალაქო პოზიციისთვისაც.